Avangardi. Pirveli signali 97.5-ze. Open your gates. Մոգեսալմապիտ տկան ուսում ենտ գադացեմ ավանգարձ մեկի միսից ամպանի որ Մարիան բարձիմած է, դղեմանդելի չվեմի գադացեմ իրստ ու Մարիը սանցխը ճավախետի Սարագվոգ լուբիստ աոս, կապիտանի նիկը կապանած է, դա մոգլտ Սարագվո� Իր ուղտրկ չի մա ինտերես, որ ասկմ ունդա ուղաս բա ինտերես ես, ռոտիս դա գադաց գույտ էտ, դա վիսի է դե իդի այի խոզով գադատրոմ, դա ոս գոգոնաթա գունդի խոլ, դա։ Անում, իր ուղելած գունդի ռոսով դեսաց գունդի Բավուշոյբի դա, անու եքիրանց ամովի դա այդիարով, թուշեղուլի ատ պիչ էպս թավաշի, ատովարնայի թավաշոն գոգոնեմ մարակ, ամիս մերը գաշտ դա այդեղի դա, ուկ է խերշեց ոպած ամովի դա իմիսրով, չամուգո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 
დაახლოებით 4 წელია რაც ვთამაშობ ამ გუნდში და უკვე ოჯახია რა, პატარა ოჯახია შეკრებილი. და მის გარეშე წარმოვიდგენია, ყოველ დილა გათენდება, რაგბით იწყება და რაგბით მთავრდება რა. ანუ ვერ წარმოვიდგენია რომ ხვალინდელი დღე შეიძლება რაგბი. Ანუ რაგბის გარეშე რა უნდა ვაკეთო, ჯერჯერობით არ მაქვს წარმოსახვაში. ანუ მაღალში რა უნდა ვაკეთო. ანუ შენს მომავალს ხედავ რაგბში, ხო? კი, კი, ანუ და რაღაც მახსოვს მქონდა მე ტავოსთან ბერჯერ შეხება, ბიჭებით ბერჯერ ჩავწერე ინტერვიუ მქონდა და რაღაც ერთიანობა დავინახე თქვენში. რომ მართლა რაღაცა ოჯახივით ხართ, როგორც ოჯახი, ერთი ოჯახი და რაღაც ყველანი ისე უყურდა რომ აი აქ გვინდა ვიყოთ და რაღაც ამიტომ განვითარდეს და და ალბათ რა ვიცი, ფიქრობ რომ გოგონების გუნჩიც ალბათ იგივე ფიქრობ რომ გააკეთოთ, ხო? იგივე დამოკიდებულება იქნება გოგონების გუნჩიც. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გოგონების გუნდი გაკეთდება ნამდვილად და საინტერესოა აი რა გეგმები გაქვთ ზოგადად საქართველოსში რაგბი როგორ არის გოგონების მხრივ მაინტერესებს, ანუ ბევრი ჩემპიონატი იმართება ხოლმე და თქვენ რა გეგმები გაქვთ აი იმ გუნდთან დაკავშირებით, რომელიც უნდა ჩამოაყალიბოთ? ანუ საქართველოში ზოგადად გოგონათა რაგბი 2005 წლიდან განვითარდა, რასაც გუნდი ქვია, პირველად ამ სანაკრებო დონეზე შეიქმნა და შემდეგ ანუ სხვადასხვა გოგონათა გუნდები ჩამოყალიბდა. დღესდღეობით 6 გოგონათა გუნდი ყავს საქართველოში, რომლებიც წარმატებით ასპარეზობენ რა, არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვრის გარეთაც გადიან. მაგალითად შვიდ ქალას ნაკრებმა წელს წარმატებით მოიპოვა, რამოდენიმე თამაში მოიგო ევროპის ჩემპიონატზე. ანუ ხშირად გადიან საზღვარგარეთ და გაქვთ ქართული გოგონათა რაგბის სახელი რა. და ჩვენი მიზანიც ალბათ ეს არის, რომ მომავალში სამცხეთ ჯავახეთში ჩამოყალიბდეს ისეთი ქალთა გუნდი, რომლებიც უკვე გაიტანენ არა მარტო ანუ რეგიონის სახელს, არამედ მთლიანი საქართველოს სახელს საზღვრის გარეთ. ძალიან საინტერესოა და წარმატებებს გისურვებთ ამ ეტაპზე. მაინტერესებს, ანუ ეს ბავშვები ახლა მხოლოდ ჯერჯერობით ვარჩიშობენ თუ შეიძლება რაღაც მიგყავთ ხოლმე თქვა სადმე? ანუ ერთმანეთს თუ ახვედრეთ ყოველ შემთხვევაში ასპინძას და ადიგენს? კი, ანუ ფესტივალი გვაქვს ხოლმე თვეში, იმართება რამოდენიმეჯერ და იქ მიყავს და ანუ გამოსდილება რომ შეიძინონ ვათამაშებთ ხოლმე. ანუ ერთმანეთს ეთამაშებიან თუ? კი, ანუ გოგონები ერთმანეთს ეთამაშებიან ხანდახან, ბიჭებსაც ეთამაშებიან ხოლმე და რა ვიცი გასართობად. ამ ფესტივალზე რა ხდება ხოლმე? ანუ ვინ იღებს მონაწილეობას? ანუ ეხა წინა კვირას ჩატარდა ფესტივალი, ადიგენის სტადიონზე გამართა. ანუ ჩვენი მუნიციპალიტეტის ქალაქების გუნდები იყვნენ ჩამოსულები, ასევე თბილისიდან ორი გუნდი ჩამოსული და იქ მიიღეს მონაწილეობა. გოგონებმა კი ითამაშეს, სხვათა შორის ძალიან კარგად ითამაშეს და უფრო ანუ რო ხედავენ სხვა გოგონებიც რა ითამაშობენ, მე დაინტერესება მოდის რა და ნელ-ნელა იმედი მაქვს რომ გაიზდება გოგონათა რაოდენობა. ალბათ ფიქრობთ, რომ როცა ეს უფრო მეტად რა თქვა, მეცისწავლიან ეს გოგონები ზაინახავენ სხვები და უფრო მომუნდებათ და რაღაცა უფრო დიდი გუნდი გვეყოლება სამცხე ჯავახეთში, ისევე როგორც არის ტაო გოგონათა ქალთა გუნდი. ძალიან დიდი მადლობა ნიკა. მადლობა რომ იყავი ჩემი გადაცემის სტუმარი, რომ გაგვიზიარე, ძალიან კარგი იდეა და გისურვებთ წარმატება, ჩვენ ხო ყველანაირად დაგიდგებით ხოლმე გვერდში. და მადლობა რომ ჩემი სტუმარი იყავი, კარგად იყავი და ნახვამდი ძვირფასო მსმენელებო. რა თქმა უნდა მომავალ ორშაბათ შვიცადზე მარიამი კლავ თქვენთან ერთად იქნება. ავანგარდი. პირველი სიგნალი 97.5-ზე. Open your gate.